17 თებერვალს ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრში მულტიპულტი სამყაროს ორგანიზებით გაიმართა სპექტაკლი მაშა და დათვი. სპექტაკლის შემდეგ ჩატარდა გათამაშება, რომლის გამარჯვებულებსაც ერთი კვირის განმავლობაში შეეძლებათ სახლში ან სკოლაში მიიღონ სპექტაკლის პერსონაჟები. არ მინახავს ამხელა თევზი. ახლა მჯერა შენ და გავიგებ, ხომ? ყველაზე მაგარი ახალი ჭერი მე. დღეიდან თქვენ ჩემი მეგობრები ხართ. აუ, რამდენს ვითამაშებთ? მაწერიეთ. მიყვარს. მიყვარს, როგორ არ მოკლედ ეს იყო მაშას და დათვის პირველი სერია, ანუ ზამთრის სერია. ფაქტიურად ჩვენ ვფიქრობთ ამას იანვარში მოვრჩებოდით, მაგრამ იმდენად მოთხოვნა რომ თებერვალშიც გავაგრძელეთ. წინა შაბათკვირას ვიყავით ბათუმში და ქუთაისში, სადაც ანალოგიურად ანშლაგი ჩაიარა ამ სპექტაკლებმა და შემდეგ შაბათკვირას უკვე 27-25-ში ამით დავასრულებთ, იქნება ბოლო წარმოდგენები ზამთრის სერიის და უკვე შემდეგ აპრილში გამოვა გაზაფხულის სერიები. და მაშა მომიწონა მე. მაშა მომიწონა? ხა. მგონი.